საავტორო ფილმების ბათუმის მერვე საერთაშორისო ფესტივალი წელს მაყურებელ სიახლეებს თავაზობს. ამის შესახებ ფესტივალის ორგანიზატორებმა დღეს გამართულ პრესკონფერენციაზე განაცხადეს. ცნობილი თურქი და ირანელი რეჟისორების ფილმების ჩვენების გარდა მოეწყობა შეხვედრა ქართულ კინომწარმოებლებთან ერთად თემაზე კინოწარმოება და კინოპროდუქცია. ასევე ბრიტანელი სპეციალისტები სტუდენტებს დოკუმენტური კინოს შესახებ ტრენინგებს ჩაუტარებენ, რაც გადაღებებში მონაწილეობასაც ითვალისწინებს. სიახლე კი ღია ჩვენებები იქნება, რისთვისაც სპეციალური მონიტორები დამონტაჟდება. ფესტივალის ჟიურში თურქეთის, ირანის, რუსეთის ცნობილი რეჟისორები იქნებიან. კინოფესტივალი ბათუმში 15-დან 22 სექტემბრამდე ჩატარდება. ჩვენებები მოეწყობა გარდა კინოთეატრ აპოლოსი, ღიაცის ქვეშაც, რაში ჩვენი პარტნიორი პოლონური კომპანია დაგვეხმარება, ან ისინი უზრუნველყოფენ ეკრანის ჩამოტანასა და ჩვენებების კოორდინაციას. Და ასევე ჩვენ ვაგრძელებთ ბიაფის ინდუსტრიულ შეხვედრებს, რომლის ფარგლებში გაიმართება თურქულ-ქართული კოპროდუქციის პლატფორმა. ძალიან საინტერესო ჟიურის წევრები ყავს. მათ სელექცია ჯერ არ გასრულებულა, იმდენად კარგი ფილმები და იმდენად ბევრია კარგი ფილმი წლევან საერთოდ წელს კინოსამყაროში, რომ ფიქრობ, რომ ძალიან დატვირთული გრაფიკელით ჟიურის წევრის ბათუმის კინოფესტივალისა და შესაბამისად მაყურებელს ძალიან ბევრი ლამაზი დღე და კინოჩვენება კინოსეანსზე.